გარემოსთა ჰაერის დამობინძურებელი მსხვილი ობიექტები საკანონმდებლო ჩარჩოში უნდა მოექცენ. აი ამ ეტაპზე ელექტრონულ სისტემაში რეგისტრირებულია 18 ასეთი კომპანია. საწარმოებში არსებულ მდგომარეობასა და მათ საქმიანობას გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ინტენსიურად ამოწმებს. რათა დადგინდეს, რამდენად შეესაბამება მათი საქმიანობა სტანდარტებს. ასევე მოწმდება ბენზინგასამართი სადგურები, რათა გაირკვეს, რამდენად ხარისხიანია მათი რეზერვუარებში არსებული საწვავი. Მიმდინარე წლის ზაფხულიდან კი გზებზე ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამონაბოლქვის გზე კონტროლიც განხორციელდება. Ნელი კორგოტაძე გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, მთავარი სახელმწიფო ინსპექტორი შემოგვიერთდება მაესტრო რეგიონების სტუდიაში. მოგესალმებით, ქალბატონ ნელი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა თქვენ, რომ ტრადიციულად ინტერესდებით გარემოს დაცვითი საკითხებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ქალბატონ ნელი, საინტერესოა პირველ რიგში ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო ორი წლის განმავლობაში ჰაერის ხარისხზე კონტროლი გამკაცრებულია და სახელმწიფო პრიორიტეტია, რომ შევინარჩუნოთ სუფთა ჰაერი ქვეყანაში. ამისათვის კი კონტროლს ვამკაცრებთ. რა შედეგებზია გასული გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი? ჩვენ, როგორც თქვენ ბრძანეთ, განსაკუთრებით ბოლო ორი წლის განმავლობაში პრიორიტეტიდან გამომდინარე ატმოსფერული ჰაერის ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გახლავთ კომპლექსური ღონისძიება და ეს არ უკავშირდება მხოლოდ საწარმოების ინსპექტირებას მოგეხსენებათ. ეს არის მათ შორის საწვავის ხარისხი და მისი შემოწმება. ჩვენ საკმაოდ ინტენსიურად დავიწყეთ ერთ-ერთ დატვირთულ ქალაქში, რუსთავი, როგორც არის რუსთავი, იქ საწარმოების კომპლექსური შემოწმება და ამ შემოწმების პროცესში დეტალურად მოვახდინეთ იმ პრობლემების იდენტიფიცირება, რომელიც სამწუხაროდ მთელი შემთხვევაში თვითონ საწარმოებმაც არ იცოდნენ ხოლმე. და ამ პროცესში ცხადია, საწარმოებს უწესდებათ გარკვეული სანქციები, მათ ასევე უდგინდებათ გარკვეული ვადები იმისთვის, რომ აღმოფხვრანეს დარღვევები, მოვიდნენ შესაბამისობაში გარემოს დაცვითი გადაწყვეტილების პირობებთან და იმ სტანდარტებთან, რომელზეც ჩვენ მუდმივად საუბრობთ. და ამ მხრივ ნამდვილად ხელშესახებია ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი საწარმომ და მათ შორის მსხვილმა საწარმოებმა დაიწყეს გადაიარაღების პროცესი, რაც არის ერთ-ერთი მიღწევა ჩემი აზრით. მათ დაიწყეს აიმტერდამჭერი მოწყობილობების ფილტრების შეცვლა, შესაბამისობაში მოდიან გარემოს დაცვითი გადაწყვეტილებასთან. ასევე იმ შემთხვევაში, როდესაც გარკვეული ხარვეზიანი იყო მათი საქმიანობა და არ იყო შესაბამისობაში იმ გარემოს დაცვითი დოკუმენტაციასთან, რომელიც მათ მიერ იყო სამინისტროში წარმოდგენილი, მათ უზრუნველყეს ახალი გარემოს დაცვითი დოკუმენტაციის შემუშავება და სწორედ ამ და მათ შორის ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით შეგული საკითხები. ასე რომ ვფიქრობ, რომ ეს ერთი ხელის მოსმით ცხადია, ძალიან რთულია რომ გაკეთდეს მთლიანად ამ სექტორში, განსაკუთრებით ეს მსხვილ დამობინძურებაში, თუმცა ხელშესახებია ნამდვილად და კომპანიებმა დაიწყეს გადაიარაღების პროცესი. თქვენ ახსენეთ საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც გატარდა, უფრო დეტალურად რო აგვიხსნათ, რა საკანონმდებლო ცვლილებები, რა ბაზა შეიცვალა, ეს საფუძველზე ხდება კონტროლი და შესაბამისად ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, გამარტივება და თანდათან გაქრობა დღის წესრიგიდან. ჩვენ ცხადია ვაკვირდებით ქართულ კანონმდებლობას, რამდენად ეფექტიანია და რამდენად პრევენციული ხასიათი აქვს ამ კანონმდებლობას. და სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეულ სანქციებს არ ჰქონდა პრევენციული და შემაკავებელი ეფექტი, ჩვენ შევიტანეთ ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსში და ეს მუდმივი პროცესია და დავაწესეთ უფრო მაღალი სანქციები ამა თუ იმ ვალდებულების შეუსრულებლობასთან დაკავშირებით. ასევე დავავალდებულეთ კომპანიები, რომ მათ ჰქონდეთ უწყვეტი თვითმონიტორინგის სისტემა, რომელიც მონტაჟდება მილზე, საწარმოს მილზე, და ჩვენ ონლაინ რეჟიმში გვაქვს შესაძლებლობა დავინახოთ სწორედ ის რაოდენობა გაფრქვეული ემისიების, რასაც აფრქვევს ესა თუ ის საწარმო. თქვენ ახსენეთ, რომ 18 ობიექტი არის უკვე სისტემაში რეგისტრირებული. შემიძლია განვაახლო ეს ინფორმაცია, დაახლოებით 20-მდე კომპანია არის უკვე რეგისტრირებული ელექტრონულ სისტემაში. ჩვენ ვიღებთ ონლაინ ამ ინფორმაციას. სამინისტრო მზად არის, რომ ონლაინ რეჟიმში ამ პლატფორმის გამოყენებით მიიღოს ემისიების შესახებ ინფორმაცია და ამავდროულად, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, დეპარტამენტს მიეცა შესაძლებლობა გარკვეული, ასე ვთქვათ, გარემოებების არსებობისას მათ შორის შეუზღუდოს საწარმო საქმიანობის განხორციელების უფლება. რამოდენიმე გეტყვით, ეს ერთ-ერთი გახლავთ ის, რომ მაგათა თუ მას არ გააჩნია სათანადო ნებართვა, იმისთვის რომ ოპერირებდეს ამ სივრცეში, ანგნებავთ იქ გარკვეული ნივთიერებების რაოდენობა, დადგენილ ნორმას აჭარბებს 5-ჯერ ან მეტჯერ. ასეთ შემთხვევაში დეპარტამენტი იყენებს ამ შესაძლებლობას და მას შეზღუდვის შესახებ ადმინისტრაციულ მიწერებას აძლევს და თუ კომპანია არ დაემორჩილება ამ მიწერებას, სანქციები არის საკმაოდ მაღალი. ამავდროულად
სიმბოლოდ მე მოგახსენეთ, რომ ძალიან ბევრი საკანონმდებლო ინიციატივა არის ასევე მომზადებული და ერთ-ერთი სწორედ გზებზე ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამონაბოლქვის კონტროლსაც უკავშირდება. Თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ასევე ჩვენ გავზარდეთ სანქციები, რამოდენიმე სამი წლის წინ დაახლოებით, საწვავში, საავტომობილო საწვავის, არახარისხიანი საწვავის რეალიზაციის ფაქტებთან დაკავშირებით და თუ მაგალითად მანამდე სანქცია იყო მოჭრილად 8000 ლარი, ახლა გახლავთ 20000 ლარი და ამას ემატება ამავდროულად იმ რაოდენობის საწვავის ნამრავლი ფასზე და კიდევ 5 ერთეულზე, რომელიც არის ავტოგასამართი სადგურების რეზერვუარში, როდესაც ჩვენ ინსპექტირებას ვახორციელებთ. Საინტერესოა, როგორ ხორციელდება ინსპექტირება, რა პერიოდულობით ხორციელდება, სხვადასხვა მიმართულებით თუნდაც თავისი სპეციფიკა ექნება და შედეგები, ვთქვათ, როგორია თუნდაც წინა წლის შედეგები როგორი იყო? Ჩვენ ზოგადად ვიტყვი დეპარტამენტის შედეგებს, წინა წელს დაახლოებით 13000-მდე სამართალდარღვევის ფაქტი გამოვლინდა. Სამწუხაროდ 517 იყო სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების შემცველი და გადაგზავნილია საგამოძიებო ოორგანოებში. Დაახლოებით ჯარიმის ოდენობა არის 9 მილიონ ლარამდე და ამას ემატება ასევე გარემოსთვის მიყენებული ზიანის ოდენობა. Ეს თანხები შემდგომში უკვე, როდესაც მოხდება მათი დაკისრება სამართალდამრღვევებზე, ნაწილი უკვე განხილულია, შემდგომში მიემართება უკვე ცენტრალურ ბიუჯეტში. Რაც შეეხება თვითონ პროცედურას ინსპექტირების, ჩვენ გვაქვს გეგმიური შემოწმებები, გარაგეგმიური შემოწმებები. Რაც შეეხება უშუალოდ ავტოგასამართი სადგურების, მაგალითად, როდესაც ჩვენ ამოწვეთ საწვავის ხარჯს, ასეთ შემთხვევაში ეს არ არის წინასწარ დაგეგმილი შემოწმებები. Ჩვენ გაუფრთხილებლად შევდივართ ავტოგასამართ სადგურებზე სრულიად მოულოდნელად და ვიწყებთ უკვე ამ კვლევების ჩატარებას. Რაც შეეხება საწარმოებს, ეს შეიძლება იყოს წელიწადში ორჯერ. Ეს არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, ძვირადღირებული, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად ყველა პარამეტრზე ვამოწმებთ და ძალიან ბევრი პარამეტრია. შესამოწმებელი საავტომობილო საწვავში, გნებავთ ბენზინში, გნებავთ დიზელის საწვავში. საბედნიეროდ მაინც გეტყვით აქვე, რომ ბენზინის საწვავში ჩვენ არ ამოგვივარდა არცეთი დაამბინძურებელი ნივთიერებების გადამეტება. გადამეტება ჰქონდა მხოლოდ დიზელის საწვავში და ეს იყო გოგირდის შემცველობის გადამეტება, იქ აფეთქების ტემპერატურა და ასე შემდეგ. და კარგია, რომ ბენზინის საწვავში ჩვენ ბოლო პერიოდში აღარ გვივარდება რაიმე მსხვილი დაამბინძურებელების არსებობა. რაც შეეხება საწარმოებს, აქაც როგორც გითხარით, გვაქვს გეგმიური და არაგეგმიური შემოწმებები. გეგმიური შემოწმები, როგორც წესი, წინასწარ ერთი წლით არის დაგეგმილი და მათ შორის ჩვენს ვებგვერდზედებს ნუსხა იმ საწარმოების, რომელიც გეგმიურად უნდა შემოწმდნენ. რაც შეეხება არაგეგმიურ შემოწმებას, ეს ხორციელდება მოქალაქების მომართვის საფუძველზე, ორგანიზაციების, საჩივრების და ყველა მოქალაქეს მოუწოდებთ, თუ ისინი აღმოაჩენენ და მათთვის იქნება რაიმე, ესე ვთქვათ, ნიშანი იმის, რომ აქ შესაძლებელია იყოს რაიმე სამართალდარღვევის ფაქტი, მოგვაწოდონ როგორც ხელი ხალხის საშუალებით, ასევე განცხადებით მომართონ დეპარტამენტს და ჩვენ უზრუნველყოფთ შემოწმებას. თქვენ ახსენეთ, რომ გზებზე გამონაბოლქვის შემოწმების შემოწმება დაიწყება წელს, რამდენად ცნობილია, როგორ მოხდება ეს და კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ მაყურებელს, წესები როგორ იქნება? Ჩვენ დავიწყებთ პატრულირებას გზებზე და ძირითადად ეს იქნება 5 მსხვილ ქალაქში, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. აქვე ჩამოვთვლი ქალაქებს, საპილოტეს ჩვენ ავიღეთ თბილისი, რუსთავი, ქუთაისი, ფოთი და ბათუმი, სადაც მაინც უფრო მეტია ავტომანქანების კონცენტრაცია. მოხდება ვიზუალური გამონაბოლქვის მიხედვით ავტომანქანების გაჩერება და სპეციალური თანამედროვე გამზომი აპარატურის საშუალებით მოხდება გაზომა დამბინძურებელი ნივთიერებების. იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად გაზომის შედეგად აღმოჩნდება, რომ დაამბინძურებელი ნივთიერება იმაზე მეტია, ვიდრე კანონმდებლობით არის განსაზღვრული, ასეთ შემთხვევაში ადგილზევე შედგება საჯარიმო ქვითარი. ცხადია, ძღოლს ექნება ამისი გასაჩივრების უფლებამოსილება, როგორც ეს სტანდარტულად არის ჩვენი კანონმდებლობით, და განმეორების შემთხვევაში უკვე პირველ ჯერზე ჯარიმა გახლავთ 100 ლარი ფიზიკური პირის შემთხვევაში, ხოლო განმეორების შემთხვევაში გასამაგდება ეს ჯარიმა. ამ შემთხვევაში ჩვენი, ასე ვთქვათ, შეიქმნება სპეციალური საპატრულო ეკიპაჟები და ისინი იპატრულირებენ ფაქტობრივად მთელი ქალაქის მასშტაბით, აქვე ვისარგებლებს შემთხვევით თქვენი ეთერით და ჩვენ უახლოეს მომავალში გამოვაცხადებთ ვაკანსიას სწორედ ამ მიმართულებით, თანამშრომლების ასაყვანად, და მე მოუწოდებ ახალგაზრდებს, ქალბატონებს მათ შორის, ჩვენ გვექნება ვაკანსიები, მიიღონ კონკურსში მონაწილეობა და სიამოვნებით ავიყვანთ კადრებს, რომლებსაც აქვთ სურვილი, რომ იმუშაონ. ქალბატონები, მოხდება თუ არა გაანალიზება, ვთქვათ, იგივე აი იმ საპატრულოდან მიღებული ინფორმაციის, იმიტომ რომ ყველი შეიძლება არ იყოს დამნაშავე იმ საწვავის ხარისხზე, რომელსაც ის ასხამს და რომელიც იწვევს გამონაბოლქვს. თუმცა მანქანის გამართულობაზეც
Acve შეიძლება თუ არა ვთქვათ იგივე ეგდათვალიერების ბიუროზე გადავიდეს პასუხისგებლობა თუ გაასაჩივრა მძღოლმა. Როგორ მოხდება ეს პროცესი? Მოდით დავიწყებ გასაჩივრების მექანიზმით. Გასაჩივრების მექანიზმას ცხადი აქვს, მაგალითად თუ ჩვენ მძღოლი არ დაგვეთანხმება, რომ ჩვენი გაზომის შედეგებს მას შეუძლია უახლოეს ტექნიკური ინსპექტირების ცენტრში გადავიყვანოთ ჩვენ ეს მანქანა, ავტომანქანა და იქ გადავამოწმოთ ეს შედეგები. Რაც შეეხება თვითონ ტექნიკურ გამართულობას, ეს არის უძლიერესი მექანიზმი პრინციპში ტექნიკური ინსპექტირების ნაწილი, თუმცა ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევები, როდესაც შესაძლოა მანქანას კონდეს ტექისპექტირება გავლილი და შემდგომში მოხდეს მაინც ამ გამონაბოლქვის ვიზუალური გამონაბოლქვის დაფიქსირება. ეს არ ნიშნავს, რომ იქ ტექისპექტირება არასწორად გაიარა ან ამი პრობლემა იყო, შეიძლება უკავშირდებოდეს მათ შორის გარკვეულ ტექნიკურ ხარვეს ავტომანქანაში ან გნებავთ, როდესაც ისინი ტექისპექტირებაზე მიდიან, გარკვეულ არაკეთ სინდისიერებას, რომ გამართული მანქანა მიიყვანონ ტექისპექტირების ცენტრებში. ცხადია, ჩვენ გვექნება ძალიან ინტენსიური კომუნიკაცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, ეკონომიკის სამინისტროსთან, სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოსთან და ტექისპექტირების ცენტრებთან და ჩვენ დავაკვირდებით, ვნახავთ, როგორ იმუშავებს ეს მექანიზმი. ფაქტია, რომ ამ ეტაპზე სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ტექისპექტირების მექანიზმი მუშაობს ძალიან გამართულად, ძალიან ეფექტიანია და ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტია, მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც ვხედავთ ავტომანქანებს, რომლებიც უშვებენ ვიზუალურ გამონაბოლქვს. კი, რაც შეეხება საწვავის ხარისხს, როგორც გითხარით, საწვავის ხარისხის კვლევას ჩვენ გავაგრძელებთ მომავალშიც და უახლოეს მომავალშიც გვექნება გარკვეული შემოწმებები და ეს კომპლექსური ღონისძიებები ერთობლივად ვფიქრობთ, რომ გამოიღებს გარკვეულ შედეგს. ჰაერის გარდა რაზე მუშაობს თქვენი დეპარტამენტი? ჩვენი დეპარტამენტი მუშაობს თითქმის ყველა მიმართულებით. ეს არ არის მხოლოდ მაგალითად იგივე დამბინძრებელი საწარმოები, ეს არ არის მხოლოდ ნარჩენები. მოგეხსენებათ, ჩვენ ბუნებრივი რესურსებით უკანონო სარგებლობას ან ბუნებრივი რესურსებით სარგებლობის ლიცენზიებსაც ვაკონტროლებთ. ძალიან მნიშვნელოვანია ბრაკონიერობასთან ბრძოლა. ცხადია, ჩვენ გვქონდა გარკვეული შედეგები ამ მიმართულებით. დაახლოებით 1000-ზე მეტი ბრაკონიერობის ფაქტი არის დეპარტამენტის მიერ გამოვლენილი და სამწუხაროდ ძალიან ბევრი უკანონო ჭრები აქვს გამოვლენილი. ასევე ხშირია შემთხვევები, როდესაც ჩვენ აღმოვაჩენთ ხოლმე ხეტყის გადამამუშავებელ უკანონო საწარმოებს, მათ შორის ზოგჯერ ტყის ტერიტორიაზეც კი, და ასეთ შემთხვევაში მიდის უკვე სამართალდამცავ ორგანოებში ეს გამოვლენილი ფაქტი. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა პასუხებისათვის. წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმიანობაში.